ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომელიც გუშინ გავაჟღერეთ და შესაბამისი ჩართვებიც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით. ინფორმაციაც მოგაწოდეთ. რუსთავის აზოტი ელექტროენერგიის გამომუშავებას თავად იწყებს იმისთვის, რომ ხარჯები დაზოგოს და წარმოება მეტად ენერგოეფექტური გახადოს. მათ სიმენსის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი კონდენსაციური ელექტროსადგური სწორედ გუშინ შეუშვეს ექსპლუატაციაში. ღონისძიებას, რომელიც რუსთავში გაიმართა, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ და რას ნიშნავს კონდენსაციური ელექტროსადგურით ენერგიის გამომუშავება, რა შესაძლებლობას აძლევს ის კომპანიას, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. რუსთავის აზოტი ამიერკავკასიაში მინერალური სასუქებისა და ინდუსტრიული ქიმიკატების მწარმოებელი უმსხვილესი ქიმიური საწარმოა. შესაბამისად ელექტროენერგიის ერთ-ერთი უმსხვილესი მომხმარებელიც. იმ ფონზე, როცა ელექტროენერგიის მოხმარება ყოველწლიურად იზრდება და საქართველოს ზაფხულის პერიოდშიც კი ენერგიის ყიდვა უწევს, საწარმომ ენერგოეფექტურობის გზა აირჩია. რუსთავის აზოტში ექსპლუატაციაში კონდენსაციური ელექტროსადგური შევიდა, რომელიც საწარმოს საშუალებას აძლევს 20%-ით ნაკლები ელექტროენერგია შეიძინოს საბითუმო ბაზარზე. დღეს ჩვენ გვჭირდება წელიწადში 300 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია. იმიტომ რომ საწარმო მუშაობს სრული დატვირთვით. ამ ტურბინა გენერატორის მეშვეობით ჩვენ გამომიმუშავებთ ამ მოცულობის 20%-ს. ესე იგი გამოდის რომ 240 მილიონი კილოვატ-საათის ყიდვა დაგვჭირდება ჩვენ საბითუმო ბაზარზე. ხოლო 60 მილიონი კილოვატ-საათის წყარო იქნება სწორედ ეს ტურბინა გენერატორი, რომელიც მუშაობს ჩვენივე ორთქლზე. თუ აქამდე საწარმოს მიერ გამოყოფილი ორთქლი იკარგებოდა, ახლა მას უფრო სასარგებლო ფუნქცია მოუძებნეს. 9 მეგავატის სიმძლავრის კონდენსაციური ელექტროსადგური ენერგიას სწორედ იმ ორთქლის მეშვეობით გამოიმუშავებს, რომელიც ტექნოლოგიურ პროცესში ადგილზევე გამოიყოფა. პროექტში რუსთავის აზოტის პარტნიორი სიმენსი იყო. კონდენსაციური ელექტროსადგური სწორედ კომპანიის ორთქლის ტურბინის გენერატორის უახლესი ტექნოლოგიითაა აღჭურვილი. მოხარული ვარ, რომ რუსთავის აზოტი აღმოჩნდა კომპანია, რომელმაც სიმენსის ორთქლის კონდენსაციური ტურბინა დაამონტაჟა. ეს უფრო ენერგოეფექტურს გახდის მათ წარმოებას. ტურბინა 20%-ით შეამცირებს ელექტროენერგიის მოხმარებას და მათ განვითარების საშუალებას მისცემს. კონდენსაციური ელექტროსადგურის პროექტი 5,5 მილიონი დოლარით სრულად რუსთავის აზოტმა დააფინანსა. ახალი სადგურის მეშვეობით გამოთავისუფლებული თანხების მიმართვას კომპანია ისევ ენერგოეფექტურობასა და სხვა მიმართულებით განვითარებაში გეგმავს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების